საქართველოს კონსტიტუციაში აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის შესახებ სტატუსზე საკონსტიტუციო კომისია მსჯელობს. აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარის პროექტი ტერიტორიული მოწყობისა და ადგილობრივი თვითმმართველობის საკითხთა სამუშაო ჯგუფის ფარგლებში განიხილეს. ავთანდილ ბერიძის ინიციატივა აჭარის მთავრობისთვის უნდობლობის გამოცხადების საკითხსა და უმაღლესი საბჭოს მუშაობაში საქართველოს პრეზიდენტის მონაწილეობას ეხება. პროექტს კონსტიტუციონალისტები დადებითად აფასებენ. მე მაქვს წარმოდგენილი დღეს სხდომაზე საქართველოს კონსტიტუციაში ერთ-ერთი მუხლის შესწორების პროექტი და აგრეთვე საქართველოს კონსტიტუციური კანონის აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის სტატუსის შესახებ კანონში რამდენიმე მნიშვნელოვანი შესწორება. ეს ის შესწორებებია და ის თემებია, რომლებზეც ჩვენ ერთი წლის განმავლობაში მუშაობთ. დღეს თქვენ იცით, რომ განსაკუთრებით უნდობლობისთვის არალოგიკურად მაღალი კვორუმი არის, ალბათ ის უნდა დავიდეს იმ კვორუმზე, რაც ნდობისთვის არის გათვალისწინებული. პრეზიდენტის როლი იმ შემთხვევაში, თუ აჭარის უმაღლესი საბჭო არაკონსტიტუციურ კანონს, არაკონსტიტუციურ აქტს გამოსცემს, ხო? ამ შემთხვევაში აქაც საუბარი არის იმაზე, რომ პრეზიდენტს მხოლოდ საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართვის უფლება უნდა ჰქონდეს და არა შეჩერების ან გაუქმების, რაც აბსოლუტურად ლოგიკურია.